იმერეთის ანტიკორუფციული მოძრაობა ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად ამტკიცებს, რომ ხარაგაულში კორუფციული გარიგებების სქემა გაშიფრა. მათი განცხადებით, კორუფციულ გარიგებებში მონაწილეობენ ხარაგაულის მერი და მერის ძმა, რომელიც საკრებულოს უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელია, ასევე ხარაგაულის სოციალური სამსახურის ხელმძღვანელი. არსებული ვერსიით, მერის ძმა ზურაბ ლურსმანაშვილი თავისავე კომპანიაში დასაქმებული პეტრე ავალიშვილის საბუთებით ახორციელებს სოფლის პროგრამებით გათვალისწინებულ პროექტებს. პროექტები საკრებულოს ბიუჯეტიდან არის დაფინანსებული, მაგრამ სამუშაოები ან არ დაწყებულა, ან მიტოვებულია. ოპოზიციონერების განცხადებით, ხარაგაულის სოციალური სამსახურის ხელმძღვანელი კიაზო გამრეკელაშვილი ასევე სხვისის საბუთებით ახორციელებს სოფლის პროექტებს. ბრალდებებს ხარაგაულის მერიაში ჯერჯერობით არ გამოხმაურებიან. ეს ადამიანები ამოფარებული არიან სხვა ინდმეწარმეების საბუთს, თვითონ არ ჩანან, მაგრამ ინდმეწარმეები არიან თავიანთ ახლობლები, ასევე თავიანთ საწარმოში დასაქმებული ადამიანები და სწორედ მათი საბუთით ხდება ამ სოფლის პროგრამების შესრულება. 10 არტეზიული ჭიდან მოსახლეობას არ აქვს წყალი, დაახლოებით 8-ში არ არის წყალი. აქ გადარიცხულია თითოეულზე 25000 ლარი. 25000 ლარი არის ფაქტიურად წყალს გატანებული. ხარაგაულის რაიონში თითქმის ყველა ინფრასტრუქტურული პროექტი არის მიტოვებული, იკვეთება როგორც კორუფციული ფაქტები, ასევე გვაქვს უამრავ დაუსრულებელი პროექტი. ჩვენ ვაპირებთ ნაციონალურ მოძრაობის წარმომადგენლებთან ერთად სამართლებრივი მხარეც მივცეთ ამ საქმეს.